გამარჯობათ, მეგობრებო, არქის გამომწერებო გაიხარხო. გამარჯობა. ინ წინა შემთხვევაში ლულის მუხრუჭი არ ეყენა, აი ესა. ამენ, აგდათ არ ვიცოდი. ლულის მუხრუჭი დასაკეთებს. სროლის დროს გაზი არ ტყავს უკან. და იარაღის ოკუცემას ამცინებს. ნახდია? 200%-იანი. სანუ რო ისვით ხო დიდ კალიბრს. გივია ფუტკარადის კალიბრა რა. თვითონ ეს იარაღი არის ლეგოსავით, ყველანაირი რაღაცის მოხსნა შეიძლება, დაყენება შეიძლება. თუ გინახეთ, თითოფებს ყველას აქვს ესენი ბარეტს, მაკმილანს. კი კაცო, ესე ისე დავაყენეთ, მაგრამ ქარმა მაინც შემომიარა რა. ნუ არა უშავს ახლა რა უყოთ. არა. პერიჟი. ახლა მაგრაცხინა რა. ერთი ტაიპი ვას დაალევდა კაცი გაშრაყელი რა. ანუ 400 მეტრზე მოხვდა. აქ, აქ და აი აქ. სიმორკა ჯიგარო. მადლა. აი ნახე დასაწყისისათვის გენიალურია. არ გათიღავით, არქი გამოიწერეთ შემდეგ ვიდეოში. დოუსტრეში.